რუსტავში ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის ორი წევრი დაძმა მიხეილ და ნატო წიქარიშვილები დაკითხეს. სამართალდამცავებმა ისინი ღამის 2 საათზე სახლიდან აიყვანეს ახალგაზრდებს, განუმარტეს, რომ ისინი მოწმის სტატუსით ახალგაზრდებს შორის მომხდარ ჩხუბთან დაკავშირებით იკითხებოდნენ. წიქარიშვილები ამბობენ, რომ ამ ფაქტთან საერთო არაფერი აქვთ. დაძმის დაკითხვა 3 საათი გაგრძელდა. ქართული ოცნების ადვოკატმა თედო კობახიძემ გაარკვია, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით სამართალწარმოება არ იყო დაწყებული. წიქარიშვილები პოლიციის სამართველიდან სწორედ თედო კობახიძის მოთხოვნის შემდეგ გამოუშვეს. ოცნებაში აღნიშნულ ფაქტს პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ. განკვეთილებაში წამოიყვანეს და დაკითხვის სახე ჰქონდა იქიდან გამომდინარე, რომ მეკითხებოდნენ, რომ რა მოხდა, როგორ მოხდა. ვეუბნებოდი, რომ მე არ შევწვება ჩხუბის ფაქტს, არაფერი არ მინახია და ისინი ვეუბნებოდი, რომ ჩვენ ყველაფერი ვიცით, გეჩვენეთ ხო ყველაფერი. წარმოდგენილია პოლიციაში ღამის 2 საათზე. ამჟამად არის უკვე 5 საათი წუთი. არა აქვს მას სტატუსი, თუ როგორ წარმოადგენს, არ არიან გატარებული ჟურნალში, თუ რომელ საათზე წარმოადგენს პოლიციაში. მაშინ, როდესაც რამდენადა ჩვენთვის ცნობილია, ამ ადამიანებს მიაკითხეს პოლიციის თანამშრომლება სახლში და სახლიდან წამოიყვანეს ეს ადამიანები.